მოგესალმებით თანამეს გქოთ, ჩემი სახელია ბლიზარდი, ხოლო დღევანდელ ვიდეოში მინდა შემოგთავაზოთ ვლოგი. მოკლედ ახლა ბევრი რომ არ გავაგრძელო, ჩაუჯექით ვიდეოს ჯიგრულად. მოკლედ რა ხდება მეგობრებო, ახლა 22 ოქტომბერია და თბილისში იმართება თბილისის საკონცერტო დარბაზში ნარუტოს კონცერტი, ხო? და რაც კი მომენტი იქნება, მუსიკა იქნება და რაღაც თემები, ყველაფერს აუცილებლად განახებთ. მოკლედ რაღაც აზერბაიჯანული ჯგუფი ჩამოდის მუსიკალური და ისინი შემოგთავაზებენ ნარუტოს ოპენინგებს, საუნდტრეკებს, სიმღერებს და ასე შემდეგ. მოკლედ, რაც კი საინტერესო იქნება, მომენტი, მუსიკა, ყველაფერი აუცილებლად დავსახავ ვლოგში და გაჩვენებ ყველაფერს აუცილებლად. ახლა კი წავედით დანიშნულების ადგილისკენ. ちゃんと貯金することを忘れは二十歳になってから飲みすぎても体に触るからほとんど成功。
Dear friends, we have came from Astana, the capital of Kazakhstan, and we are so excited to play here in front of you. Today, we play music from the best anime, Naruto, special for you. So, with your permission, we will continue our concert. Please, enjoy your evening.
最も親しい友を殺すことだ。俺はあんたのいないにはならない。俺は俺のやり方で力を手に入れる。俺は俺のやり方であんたを超える。
私の役目は次の世代のために手本となり手助けをすること。そのためなら笑って命を懸ける。それが年寄りのかっこよさというものだろう。時代がまさとに帰ってからも第三次臨海大戦は続いている。今さて殺しまる三人は多くの戦いで功を挙げ、伝説の名を欲しいままにしていった。
Thank you.
罪者として裏切り者として死んでいくことを望んだ。名誉の代償に汚名を、愛の代償に憎しみを受け取り、それでもなおイタチが笑って死んでいった。弟のお前に打ち半端を託し、お前をずっと騙し続けたのは許せ、サスケ。これで最後だ。
前のどのおかげをも超えてやること、そんで当時
Thank you.
გამართავდა კონცერტი. Ну, ერთი სიტყვით, ძალიან მაგარი იყო თავიდან OG Naruto's soundtrack-ები რო გააძრეს. იმენა ბავშვობაში დაუბრუნდი. ერთი დიდი სიამოვნება იყო ამ, ასე ვთქვათ, მუსიკების მოსმენა. Ну, ერთადერთი რაზეც ვარ გამყდარი, ნაკლები ანიმეს opening-ი იყო. ერთი იყო OG Naruto's opening-ი, მე მგონი ერთი ending-ი იყო თუ მეორეც. opening-ი იყო ზუსტად არ მახსოვს და მესამე იყო Shippuden-ის Blue Beard-ი ბოლოს უკვე. Ну, გამიტყდა ის flow go რო არ გაუშვეს, კიდე მეხუთე opening-ი რო არ გაუშვეს, იქ Sainin-ი და Silhouette. Ну, იმაზე მეტი ადამიანი იყო მოსული მეგობრებო ვიდრე ველოდი. თითქმის გადავსებული იყო დარბაზი, ну, უფრო ზევით უნდა ყოფილიყავი, მაგრამ ბილეთები რადგან არ იყო მთლიანად გაყიდული, წინარიგებში გადმომსვეს და რავი, უფრო ახლოდან უფრო სასიამოვნო იყო ამ ყველაფრის მოსმენა. Ну, ერთი სიტყვით, როგორც გითხარით, უფრო მეტი opening-ი რო ყოფილიყო ჩემთვის, უფრო სასიამოვნო იქნებოდა, მაგრამ რაც იყო, ესეც ძალიან სასიამოვნო იყო. მოკლედ მეგობრებო, აბა თქვენც დაწერეთ თქვენი აზრი ვიდეოს კომენტარებში, როგორ მოგეწონათ კონცერტი და მაქსიმალურად ვეცდები, რომ ყველა მომენტი ჩავსვა ვლოგში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საუნდტრეკი იყო. და მძნელია, რომ ყველა მოვხვდეთ, რომ თორე ვიდეო ძალიან დიდხნიანი გამოვერთი, 1 საათიანი, 1.5 საათიანი კაკ მინიმუმ გამოვხო და ვეცდები, როგორც გითხარით, ყველა მომენტი მოვახვედ რო ვლოგში. მოკლედ მეგობრებო, ვლოგი დასრულებულია. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება. ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნაბაგარკეთ.